მოგესალმებით. პირველი საზოგადოებრივი წარმოგიდგენთ ყველაზე აზარტულ ლიტერატურულ შოუს წიგნების ტარო. მე მისი წამყვანი სანდრო ლორთქიფანიძე ვარ, ხოლო დღეს ჩვენთან სტუდიაშია PR მენეჯერი მსახიობი ბახვა ბრეგვაძე. მოგესალმებით. მადლობა მოგვიანებისთვის, გთხოვ. წარმატებას გისურვებთ ყველას. დღეს მეხუთე მერვედ ფინალს თამაშობთ, სულ უფრო ცოტა დრო რჩება, ვიდრე ყველა მეოთხედ ფინალისტი გვეცოდინება და დღეს ძალიან რთული თამაში გველის წინ, ამიტომ ნება მიბოძეთ, წარმოგიდგინოთ ჩვენი დღევანდელი თამაშის მონაწილეები. ჩემგან ხელმარცხნივ ხობის მეორე საჯარო სკოლა. ცოტნე ბაკური და ცოტნე. და ჩემგან ხელმარჯვნივ თბილისის 99 საჯარო სკოლა, მარი, ლიკა და სოფო. გამარჯობა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. როგორი განწყობა გაქვთ? კარგი. შემართება როგორია? უფრო მეტად უნდა გრძნობდეთ ამას, ხო, ალბათ. მე გასამხნევებლად გეტყვით, რომ რა თქმა უნდა თითოეული თქვენგანი მიიღებს გადაცემის ბოლოსკენ სპეციალურ საჩუქრებს წიგნების ტაროსგან, მაგრამ უფრო დიდი საჩუქარი წინელის გამარჯვებულ გუნდს ის იბრძოლებს მთავარი პრიზის მოსაპოვებლად, რომელიც გახლავთ საზაფხულო სკოლა კემბრიჯში. ამიტომ მაქსიმალური მობილიზება რაც შეეხება გადაცემის წესებს, თქვენ ორივე გუნდმა უკვე კარგად იცით, ხოლო მაყურებლისთვის გადაცემის წესები აისახება ჩვენს ეკრანზე და შეგიძლიათ გაეცნოთ. ასე და ამგვარად, მეგობრებო, შეგვიძლია დავიწყოთ თამაში, ხო? მაშინ დავიწყოთ თამაში წიგნების ტარო. პირველი რაუნდი, ნაწარმოები. ნაწარმოები, რომელიც თქვენ უნდა გამოიცნოთ, მე-12 საუკუნით თარიღდება და უმნიშვნელოვანეს კულტურულ ძეგლს წარმოადგენს იმ ქვეყნისთვის, რომლის მეფეც გვევლინება მის ავტორად. ასე უცებ პირველივე შეკითხვაზე, ლიკა? ვფიქრობ, რომ ეს არის გალობანის სინანულისანი. გალობანის სინანულისანი. დავით აღმაშენებლის. რა საინტერესო ვერსია არის. პრინციპში შეკითხვის დასაწყისი ემთხვევა ნამდვილად ამ პასუხს, მაგრამ ეს არ არის სწორი პასუხი. თუმცა ყოჩაღ რომ გარისკე, დამშვიდით მეგობრებო. თქვენთვის ვაგრძელებ შეკითხვის წაკითხვას, თან შეგიძლიათ ბოლომდე მოისმინოთ. გავაგრძელოთ. ჟანრობრივად აღნიშნული ნაწარმოები იამბიკოა და შედის მეფის მიერ დაწერილი იამბიკოების ცნობილ სერიაში სახელწოდებით ღმრთისმშობელისადმი, რომელიც ამ მეფემ სავარაუდოდ დავით გარეჯის მონასტერში ბერად ყოფნისას დაწერა. ნაწარმოებს რელიგიური შინაარსი აქვს და მისი მნიშვნელობა თუ პოპულარობა მას შემდეგ გაიზარდა, რაც ამ იამბიკოზე თავის მხრივ გენიალური გალობა შეიქმნა. აღარ გინდათ დანარჩენი ნაწილი, ხო, კითხვის საკმარისია. გისმენთ? ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს შეხარვენახი. ხო არ იმღერებთ? არა. თუმცა ეს სწორი პასუხია ნამდვილად. იგი არის. პირველი სამი ქულა ხობის მეორე საჯარო სკოლა 3-0 ხდება ანგარიში, შენ ხარ ვენახი სწორი პასუხია. ცოტა იჩქარეთ მეგობრებო, თუმცა კარგია რომ გარისკეთ ნამდვილად. საინტერესოდ დავიწყეთ თამაში არა? და გუნდები ძალიან ნერვიულობენ აღსანიშნავია. ხო, მაგრამ ეთყობათ რომ ძლიერი გუნდები არიან და არ გაუჭირდებათ. მე მგონი მე ვერ ჩემი მინიშნების წაკითხვა აღარ დამჭირდა. აი ვნახოთ, გააჩნია როგორ ითამაშებენ. მეორე რაუნდი. პერსონაჟი. თქვენ უნდა დაასახელოთ მსოფლიო ლიტერატურაში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ავანტიურისტი პერსონაჟი, რომელიც მკითხველთა წინაშე მე-19 საუკუნეში გამოჩნდა. ამ
პროვინციაში დაბადებულ, მაგრამ საკმაოდ ამბიციურ გმირს ეპისკოპოსობა გადაუწყვეტია და კარიერული წარმატების გზას ეკლესიის შიგნით ხედავს. თუმცა სინამდვილეში მას სულაც არ სწამს ღმერთის. ფარულად პერსონაჟი აღფრთოვანებულია ნაპოლეონით და მისი ტრიუმფის გამეორება სურს. ამჯერად 99 საჯარო სკოლა რისკავს ისევ ნახოთ არის თუ არა ეს სწორი პასუხი, ვინ პასუხობს? სოფო. კარგით, მე ვუპასუხებ. ჩვენი ეს არის ჟულიან სორელი. ჟულიან სორელი? რა ნაწარმოებიდან არის? წითელი და შავი. წითელი და შავი, ჟულიან სორელი. სწორი პასუხია, ხოჩა. ბიჭებო, გქონდათ ეს ვერსია. იმიტომ რომ აპირებდით დაჭერას და გააჯანჯლეთ მეგონი. ხო და დაგასწრეს გოგონებმა. 3-3 გახდა ანგარიში. დაიძაბა მდგომარეობა. საინტერესოა, ველოდი პრინციპში რომ ასეთ საინტერესო თამაში იქნებოდა. ამიტომ ცოტა შეისვენეთ და ამჯერად გულშემატკივარი ჩაერთოს თამაშში. მესამე რაუნდი. სტუმარი. ბახვა წიგნი, რომელიც უნდა გამოიცნოთ ცნობილ ამერიკელ მწერალსა და სცენარისტს ეკუთვნის. პირველად ის მე-20 საუკუნის 60-იან წლებში გამოიცა, 4 მილიონი ასლი გაიყიდა და 60-იანი წლების უპირველეს ბესტსელერად ითვლება. ამ დიდი წარმატების მიუხედავად, ავტორი უკმაყოფილო იყო ნაწარმოების გარშემო აგორებული ამბებით, რადგან მას ეგზორცისტების წინასწარმეტყველების მაშინვე სწრაფად გაჩნდა ვერსია 99 სკოლის გულშემატკივარში. გისმენთ? როზმარიშვილი მგონია. ეგ არის. 6-3 როზმარიშვილი აირა ლევინი. სწორი პასუხია. მე უნდა ვაღიარო რომ მე ვერ გამოვიცნამდე. არა, ხო, ეს რთული შეკითხვა მეგონა, მაგრამ ხოჩა, აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ გულშემატკივარს. თვით აპლოდისმენტი შეგვიძლია დავხატოთ ამ ყველაფერს. ხოჩა, 6-3 ანგარიში. ბახვა. არა, ძალიან სწრაფად მივდივართ. ძალიან ხომ შევნიშნეთ ჩვენ თავიდანვე რომ ძალიან ძლიერი გუნდები არის თავისი გულშემატკივრები. მე ამას ვერ გამოვიცნობდი, უნდა ვაღიარო ამ ესე ჩქარა ვერა. მინიშნებებით კიდე. კი. კარგი, გუნდებმა კი შეისვენეს, მაგრამ მაინც ძალიან ნერვიულობენ. რამე რჩევა ხო არ გაქვს. მაგალითად კამერასთან რომ არ ინერვიულონ, ამისთვის რა გააკეთე? არა, ხო, რჩევა არის მხოლოდ ის რომ ესადონ რომ არ ინერვიულონ. რადგან დარწმუნებულები უნდა იყვნენ თავის საკუთარ თავში, რადგან იციან ეს ყველაფერი. მეტად ირწმუნდეთ თქვენ ეთყობათ რომ იციან. თვალებში ეთყობათ. ასე ვთქვათ, გამოსჭყივით ნიჭი და მცოდნა, ასე რომ არ გაგვცა ნერვიულო არაფერი. ირწმუნდეთ თქვენ თავის და გავაგრძელოთ. მეოთხე რაუნდი. ციტატა. დაასახელებთ წიგნი, სადაც გვხვდება ეს ციტატა. ცოლმა შეიტყო, რომ მეუღლე მათთან ოჯახში გუვერნანტად ნამყოფ ფრანგ ქალთან მრუშობდა და გამოუცხადა ქმარს, შენთან ერთ ჭერქვეშ ცხოვრება აღარ შემიძლიაო. აგერ უკვე მესამე დღე იყო გრძელდებოდა ეს ამბავი, რის გამოც ასე იტანჯებოდა ცოლი. მერთო ჩემო, რაღაც ძალიან რისკა. ვიცოდი რატომღაცა გოგოები გამოიცნო. ხო, ნახოთ. აუ, ანა კარნინა მგონია. აუ. აუ, სწორი პასუხია ლიკა, ანა კარენინა. სწორი პასუხია, სტუმრის მინიშნებამდე თუ მივაღწევდით, ვიტყოდი რომ ყველა ბედნიერი ოჯახი ერთმანეთს გავს და ყველა უბედური ოჯახი. ყვარებიათ ეს ნაწარმოები. რატომ ჩათვალე რომ უნდა აიღოთ გოგონებს? არ ვიცი, რატომღაც ვიფიქრე გოგოები გამოიცნო. ანა კარენინას გამო. 9-3 ანგარიში, აპლოდისმენტები. აი რა არის. და ძალიან გთხოვთ ჩვენ ძალიან გამოცდილ და ძალიან პერსპექტიულ და ძლიერ გუნდს ხობის მეორე საჯარო სკოლას გამამხნევებელი ოვაცია მოუწყოთ. ბიჭებო, ჩვენი მაყურებელი მიჩვეულია თქვენ სავიზიტო ბარათად რისკს და აქტიურ თამაშს. გააქტიურდით, ხო? წინ 3 შეკითხვა ყურადღებით. მეხუთე რაუნდი. ავტორი. ავტორი, რომელიც უნდა გამოიცნოთ, მე-20 საუკუნის ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან მწერლადაა მიჩნეული. მამა მსოფლიო ომში მარნის ბრძოლაში დაეღუპა.
არა, გასაგებია რომ ავტორის ბიოგრაფია შეიძლება იცოდე, მამის ბიოგრაფიაც? პირველ მსოფლიო ომში მარნი ბრძოლაში დაიღუპა ალბერ კამიუს მამა. ხო, ალბერ კამიუს მამა? კი, მარნი ბრძოლაში სწორედ დაიღუპა ალბერ კამიუს მამა. კილოცა. აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ. ალბერ კამიუს მამის ბიოგრაფს ცოტნე კირიას. რა იცოდი გეხოცები? ანუ ეს დაამახსოვრდა ყველაზე მეტად კამიუს ბიოგრაფიიდან ალბათ. მართლა ეს ხო კამიუს თავი მამა მოუკვდა ომში. კი. აბიხცევა. წავალ კიდე წავიკითხოთ. არა, ღმერთმანი, არ ვიცოდი მე ეს ფაქტი. 9-6 ანგარიში. დაძაბული ბრძოლა, ნიშნავს დაძაბულ ბრძოლას. შესაბამისად ვუყურებთ კიდევაც ამ დაძაბულ ბრძოლას. ახლა გასაგებია რომ არც მე არც შენ ალბერ კამიუს მამის ბიოგრაფია არ ვიცოდით, მაგრამ ესეთ შეკითხვა მაქვს შენთან, საყვარელი წიგნი თუ გაქვს და თუ სამი მუშკეტერი მაქვს და მაქვს. სამი მუშკეტერი ნამდვილად მინდოდა თავიდა. საყვარელი პერსონაჟი სამუშკეტერში? დარტანიანი. დარტანიანი. რა თქმა უნდა. ალბათ ორიგინალური არ ვიქნები. ვისაც გიყვართ სამი მუშკეტერი, აბა აპლოდისმენტები დაუკარგეთ. ბევრი ადამიანი აღმოჩნდა ასეთი დარბაზში. კეთილი. გავაგრძელოთ თამაში 9-6 ანგარიში. მე-6 რაუნდი. მაყურებელი. კითხვის ავტორია თბილისის 93 საჯარო სკოლის მე-10 კლასის მოსწავლე მარიამ ოქრომჭედლიშვილი. წიგნი, რომელიც უნდა გამოიცნოთ, ცნობილმა თანამედროვე ბრიტანელმა მწერალმა 21 საუკუნეში გამოსცა. ნაწარმოები მალევე რამდენიმე პრესტიჟული ლიტერატურული პრემიით დაჯილდოვდა და ბესტსელერად იქცა. ნოველის მთავარი გმირი ერთი ჩვეულებრივი გოგონაა. მე მგონი დაგასწრეს, ხო? ნახოთ რა დაგასწრეს. სტეფანი მეიერის ბინდი. ბინდი. 21 საუკუნეში გამოიცა. დიახ. ბრიტანელი ავტორია სტეფანე მეიერი? ჩვეულებრივი გოგონა. დარწმუნებული ხართ ამ ყველაფერში? თითქმის. მე მგონი 99 სკოლა რისკში არ ჩამოუვარდება ხობის მეორე საჯარო სკოლას, ხო? მე მგონი თანასწორნი იპოვეთ, მეგობრებო. თუმცა ამჯერად არ არის ეს პასუხი. აი ბოდიში. და მე ვაგრძელებ შეკითხვის წაკითხვას თქვენთვის, ბიჭებო. ყურადღებით. ნოველის მთავარი გმირი, როგორც გითხარით, ერთი ჩვეულებრივი გოგონაა, რომლის მშობლებიც მუდამ დაკავებულები არიან. როცა ოჯახი საცხოვრებლად ახალ სახლში გადადის, გოგონა უცნაურ კარს აღმოაჩენს. მთავარ გმირს გული არ უთმენს და ამ ამოუცნობი თავგადასავლის კვალს ადგება. საიდუმლო კარს მიღმა არსებულ მომიჯნავე ქვეყანაში ერთი შეხედვით რეალური ცხოვრება ჩანს. თუმცა მთავარი გმირი მალევე აღმოაჩენს, რომ ირგვლივ ყველაფერი ყალბია. ამიტომ იგი ნამდვილ მშობლებთან დაბრუნებას ცდილობს, რაც არც თუ ისე ადვილი აღმოჩნდება. ვერსია არ ჩანს, მაინც ამი ქულისთვის გაიბრძოლეს. გონია, ანუ მულტფილმში ხელი გადაღებული Spirited Away. Spirited Away? კი. როგორ არის ქართულად ნათარგმნი? ანუ გამოჩვენების გატაცებული მოჩვენების მიერ. ხო. რაც არ უნდა იყოს, ეს ასევე არ არის სწორი პასუხი. სამწუხაროდ ვერ გამოვიცანით ეს შეკითხვა ძალიან საყვარელ ნაწარმოებზე, ისეთ ნაწარმოებზე, რომელიც სტუდიაში ბევრს უყვარს, გააქვს რამე ვერსია, სოფო? კეროლაინი. კეროლაინი, ნამდვილად, სწორედ ამ წიგნზე იყო საუბარი. აუ, რატო ვიჩქარი? მე ვიტყოდი გენიალურ ბრიტანელი ავტორის ნილ გეიმანის ნაწარმოებზე, მაგრამ ვერ თქვენ ცოტა იჩქარით. თორე მიხვდებოდით ალბათ. მაგრამ არა უშავს, რაც ფაქტია. ფაქტია 9-6 ანგარიში. კიდევ ერთხელ გავამხნევოთ ჩვენი გუნდები, იმიტომ რომ ერთი შეკითხვა რჩება. მხოლოდ და მხოლოდ ერთი შეკითხვა. ახლა არ ვიცი შენ რას განიცდი, ახლა მე ძალიან ნერვიულობ. ძალიან ჩართული ვარ, ძალაუნებურად ჩავები. და მით უმეტეს კარგად თამაშობენ. კარგად თამაშობენ, ამიტომ ორივეს გულს შემატკივრობ და ხანი გითარ. კარგი, ყურადღებით მეგობრებო, ერთი შეკითხვა გვაქვს წინ. მე-7 რაუნდი. სხვადასხვა. გამოიცანით ნივთი,
რომელიც საკვანძო როლს თამაშობს ერთი ძალიან ცნობილი კლასიკური რომანის სიუჟეტში. ნივთი თავისი არსით ძვირფასია. თუმცა კიდევ უფრო დიდ დატვირთვას იძენს იქიდან გამომდინარე, რომ ერთი უდიდესი სახელმწიფოს მეფის საჩუქარია. რა ხდება? მორჩა, კამათი? გისმენ? ვითაური საწმე? არა, გისმენ. ანუ ხელსაბამი რა ვიდან მუშკეტერიდან სამ მუშკეტერიდან ხელსაბამი. ვისი? ბუკინგემი ანუ ლუი ანუ დედოფლის ყელსაბამი. დედოფლის ხელსაბამია. დედოფლის? დიახ. რომელი ქვეყნის ბურგის ქვია რაღაც საფრანგეთის დედოფლის ხელსაბამი. ყელსაბამი, რომელიც საჩუქა ლუდოვიკო მე-14. ლუდოვიკო? მე-14 თუ მე-13 რომელიღაც მე-13. ხელსაბამია ნივთი რა. ხელსაბადა რა ელის ამ ბურნუკი ქვია მგონი თუ ანუ რაღაც გაიტანა მოიპარა და ნახსენებაში. მუშკეტერები თუ ბურნუკი? არა ბურნიკები თუ ბურნიკი თუ მოკლედ რაღაც ხელსაბამი დედოფლის ალმასის ბურნუკი ხელსაბამი. დედოფალი ანა ავსტრიელი არის ეს სამი მუშკეტერიდან ყველაფერი თქვენს ფაქტობრივად ბიჭებმა ეს სწორი პასუხია და ანგარიში ბლიცის წინ ხდება 9-9 თანაბარი. ყველაფერს ბლიცი გადაწყვეტს. საოცარია ნამდვილად ეს ყველაფერი ელოდი რო გათანაბრდებოდა. ნამდვილად არ ველოდი. შეკითხვა რთულად მომეჩვენა. კი, ძალიან რთული იყო და არ ვიცი, გუნდები ძალიან იბრძვიან და დასანანი იქნება ნებისმიერი შედეგი და ამასთანავე გასახარიც. მაგრამ მოდი, მე ახლა საჩუქრებს გადმოგცემთ იმისთვის, რომ ცოტა გაიღიმოთ მაინც. ამოისუნთქოთ ნამდვილად. სოფო, საჩუქარი მოგიტანე. რა გვაქვს? გაბრიელ გარსია მარკესის გენერალი თავის ლაბირინთში გენიალური მწერლის, გენიალური ნაწარმოები გვაქვს. ასევე ძალიან ლამაზი ბლოკნოტი, ჩვენი ლოგოთი რა თქმა უნდა და კიდევ აი ეს ნივთები გვაქვს ამ ჩანთაში. ეს არის სტიკერი წიგნების თაროსი, ეს არის სანიშნე წიგნების თაროსი და ეს არის კალამი გაგიკვირდებათ და წიგნების თაროსი. ყველა ეს ნივთი რა თქმა უნდა აი ამ ჩანთასთან ერთად შეენსოფო და თქვენ თითოეულ მონაწილეს აპლოდისმენტებს ნამდვილად იმსახურებთ. წინ ბლიცია ურთულესი ეტაპი. პირველ რიგში ბახვა ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო გადაცემაში სტუმრობისთვის. როგორ შეაჯამებდი ამ საოცარ თამაშს? ვისი ამოვნე მართლა და აი კიდევ გავიმეორებ, რომ ამ ბავშვებს არაფერი სანერვიულო არ აქვთ, ისეთი ჭკვიანები და მაგრები არიან, რომ შეგიძლიათ არ ინერვიულოთ და დატკბეთ რაც გელით წინ, იმიტომ რომ მთელი ცხოვრებით საუკეთესო გელოდებათ ყველაფერი. კი. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და გულშემატკივრობისთვის. ჩვენ კი ბლიცი უნდა ვითამაშოთ. წინ ბოლო შეკითხვამდე იყო 99 საჯარო სკოლა, ამიტომ თქვენ გეკითხებით ვინ ითამაშებს ბლიცს? ლიკა. კარგი, მარი, სოფო, გადაინაცვლეთ და ვინ ითამაშებს ბლიცს? ცოტნე, კარგი, ბაკურ ცოტნე დატოვეთ. მზად ხარ ლიკა? თანაბარი ანგარიში, შესაბამისად თანაბარ პირობებში იმყოფებით. მაშინ დავიწყოთ ბლიცი ლიკასთან. დავიწყოთ. ვისი დღიური დაწერა ერნესტო ჩეგევარამ? მოტოციკლეთის. სორია, ვინ წავა კოლხეთში ოქროს საწმისის მოსაპოვებლად? იასონი. სორია, რამდენი ღამე ყვებოდა ზღაპრებში? 1100. სორია, რომელი ციგნის პერსონაჟია რენდელ პატრიკ მაკმერფი? გუგლის ბუდეზე სხვა გადაფრენ. სორია, ვინ მოგვითხრა ლეგენდარულ თეთრ ვეშაპზე? შემდეგი. ჰერმან მელვილმა კუნძულიდან თავის დაღწევის შემდეგ რომელ ცივ ქვეყანაში აღმოჩნდა რობინზონ კრუზო? ინგლისში, ისლანდიაში. რუსეთში. დავით ტურაშვილის თანახმად რა არ არის შორს? შემდეგი. ტიბეტი, ვისი ცოლია პენელოპე? აქილევსის. ოდისევსის, რომელი პერსონაჟი აღმოჩნდა ლილიპუტების ტყვეობაში? გულივერი. სორია, რომელი პერსონაჟი ამბობს თქვენ ვაჭარნი ჯაბანი ხართ ომისაცა უმეცარი? ავთანდილი. სორია, ვინ ეძახის წიგნის დასაწყისში ტომ სოიერს? დეიდა. სორია, რა გვარია კედელთა მდგომი პოლკოვნიკი? ბუენდია. სორია, პაულო კოელიოს რომელმა პერსონაჟმა გადაწყვიტა სიკვდილი? ვერონიკა. სორია, ვინ აღმოჩნდა მარტო მარსზე? მარკ უოტნი. სორია, პოტერიადაში სად შეებრძოლება დამბლდორი ვოლდემორს? მაგიის სამინისტროში. სორია, დაასრულეთ ფრაზა ტყე მოისხა ფოთოლი აგერ მერცხალი. ყივის. სორია, რის სინდრომზე მოგვითხრა ფილიპ როთმა? შემდეგი. პორტნოის დრო ამოიწურა. დალიკამ დააგროვა 12 სწორი პასუხი, აპლოდისმენტები მხურვალე. ყოჩახ.
მაგრამ ვნახოთ, აღმოჩნდება თუ არა ეს საკმარისი გამარჯვების მოსაპოვებლად. ოჰოჰო. დავიწყოთ ბლიცი ცოტნასთან. დავიწყოთ. ვინ დაწერა ანა ფრანკის დღიური? ანა ფრანკმა. სწორია, რა ქვია იასონის გემს? არგო. სწორია, ვის უყვებოდა ზღაპრებ შეჰერაზადა? მეფეს. სწორია, რომელი პერსონაჟი გვიყვება რენდელ პატრიკ მაკბერფიზე? ბელადი. სწორია, ვინ მოგვითხრა მკვლელობა მორგის ქუჩაზე? ბიმან პომ. სწორია, რომელი პერსონაჟი გვიყვება ამბავს განძის კუნძულში? შემდეგი. ჯიმ ჰოუკინზი, რის თაობაზე მოგვითხრა დავით ტურაშოვმა? ჯინსების. სწორია, ვის დახოცავს სახლში დაბრუნებული ასიჯოებს. სწორია, რომელი პერსონაჟი დაუმეგობრდება დათუ ბალუს? მაუგლი. სწორია, რომელი პერსონაჟი ამბობს არავიქ მცოდნა რას მარგებს ფილოსოფოსთა ბრძნობისა? ავთანდილი. სწორია, რა ერქვა ტომ სოიერის ძმას? სიდი. სწორია, რა ქვია აურელიენო ბუენდიას მშობლიურ ქალაქს? მაკონდო. სწორია, კოელიოს მიხედვით რის ნაპირთან ჩამოსხდნენ და ატირდნენ? დინარის. ბრიუ პეტრას. სწორია, რა დათესა მარკ უოტნი მარსზე? კარტოფილი. სწორია, პოტერიადაში ვის აართვა ჯადოსნური ჯოხი დამბლდორმა დუელში? შემდეგი. გრინდელვალდს ბაღში ვაზი ობოლი მეტის ლხენითა? შემდეგი. სტირის სადაურ პასტორალზე მოგვითხრა ფილიპ როთმა? შემდეგი. ამერიკულ დრო ამოიწურა? სოტნე მაიგო 13 პასუხი რითიც ამიკულით გაიმარჯვა ხობის მეორე საჯარო სკოლა. საოცარი თამაშია ნამდვილად. სულ ერთმა ქულამ გადაწყვიტა ყველაფერი და ძალიან ძლიერი გუნდი. 99 საჯარო სკოლა დაამარცხა. გოგონებს მხურვალი აპლოდისმენტები გყავთ. აი ჯერ ადრიან, არის ლიკას და სოფოს მხურვალი აპლოდისმენტები მათ. არ ვიცი, ბოლო წამამდე ისკოლე ძალიან კარგად ითამაშეს და მხოლოდ ერთმა ქულამ გადაწყვიტა ყველაფერი. ცოტნე რომ მიხვდი რომ მოიგე, მე მგონი რაღაც დანებდი და შეწყვიტე, ხო, თამაში. თუმცა საკმარისი იყო ეს იმისთვის რომ გაგემარჯვა და ანგარიში შესაბამისად გახლავთ 22-21. გაიმარჯვა ხობის მეორე საჯარო სკოლამ, გადავიდა მეოთხედფინალში და აგრძელებს ბრძოლას თავარი პრიზის მოსაპოვებლად. ძალიან რთული, საინტერესო, დაძაბული თამაში გამოვიდა, ნამდვილად დრამატული. მე კი იზღა დამრჩენია რომ დაგემშვიდობოთ და გითხრათ რომ ჩვენ შემდეგ თამაში ერთმანეთს დაუპირისპირდებიან. ამბროლაურის მეორე საჯარო სკოლა და თბილისის 158 საჯარო სკოლა. ასევე რთული თამაში გველის წინ, ამიტომ უყურეთ თამაშს სიგნების და რომ უგულშემატკივრეთ გუნდებს და იყავით აზარტული ყველაზე აზარტულ ლიტერატურულ შოუსთან ერთად. მე გემშვიდობებით. Where astros mas saulichkuas